ვიდეო რაც ხარ საღამურები საბრძეო არის მაგ ფერები თქვენ ტანკეთში მე ვერ მიცნობ შემე ფაჩხი დავარდა ფაჩა ფაჩა ჩივაკ და ქალისთვის მინდა ყიდვა და რა ღირს ეგენი კაებია ხარის მარებზდება რა ფერია ჩვენთან ეკლები იცი ძალიანა რომ წამოდვას გახევს. ეკლები იცი, ეკლები ძალიანა რომ წამედვას. მაგრამ ლათუნა ეკალი მყავა ჩემი ნაგაზი და დაფრეს მალე. არ ამქონია, ეკლები რომ ისქილო ფეთქეკლები. ეფაჩარამი ისხო გვედი ეკლებიანი ეთი ალაი რა აღეცუნ დაფრეს, დაფრეს. თამა ის რა გაქვა რა ეს? ჩამუარგო, ჩამუარ ხომ შორ არ ვარ, ფაჩხას ვაგებ. 150 კილომეტრი ვარ და. ჰო, რაგაკ, მითხარე, შიანა ესაცულებია, გარეთა ესაცულებია, რა არის? შეკრე საფაცურები და საღამურები. აა, საზამთრო, ჰო? საზამთროა თუ საზაფხულომეთ? ისე პრინცი ვიჩვენთან ერთისმე სულ ერთია მაცერცა ჭეჭები კიდის უმაგიტიარებ. თავალია кайკოს ადაპტდეს და ფერები რა ფერ არის? ფერები მე ბაცა თეთრები მიყვარს და შავები გარევლი არის? ხალათები არის, ხალათები ცავის კოპჭები რომ მისთვინა ეწებება იმ ფერები გაქვა? აბა კოპჭი, კოპჭი ციცავ მისთვინა რომ მე ფრც დაიძახებს და იკოჭება იმაგებნები. იმ ფერი ხალათი გაქვს? მაიჩნი, მზმეიქიანია? კამარზე კოჭონა ეგეთ. ებ ლაღაც მეიგარდებ მე მაგრამ დააკერო. არა. რატომ, რატომ? დას მეიგერე თქვენ არ ხიდით? ისე აპირებ მოტანას, მე გეჩეკ მინდა გუ. ამ წუთში მეც არ მაქვს ფარა, მე მინდა სათლო. სათლოთ მინდა, ხალათი ახლა რა თმინდა ზაფხულში? თველზე, თველზე ნავიგიდო, თველზე და რომ გიქნება თუ არა. აა და ალაინა გამჩერე ღმერთის ემრილან, იახ ჩამევდან გავხვიდი და ამან გამევალა და წეღონეგ. ა თუ გაქ ეს ნომერი დიმახსოვე და დიმირეკი და რომ მეიტა. ხალმა არიცი სიუბიზინა მოუწყო თლამდი რა ცხაფე და ყიდვა მინდა და. და ის საცლები ხომ არის მაგარ მაგარ. კა.